პირველში მინდა გითხრათ რომ სენატში დაიწყო დღეს ანტიკორუფციული კომისია მუშაობა. არავის ვინც ხალხის ხარჯზე მიდებდება, ვინც ხალხის პულსი პარავს, ვინც ცდილობს რომ ბიზნეს წილები ჩაჯდეს, არავის არ ეპატიება, ყველა პასუხს აგებს და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ ქალაქში ეს ორი ადამიანია მთავარის ხალხი, ვინც იპარავს ადამიანის ადამიანების შემოსავალს. დღეს ხვალ ზეგ ამ დღეებში ჩვენ ძალიან აქტიურად, ძალიან ინტენსიურად აქვე ხედავთ, რამდენად ფართოდ არის ჩართული ადგილობრივი საზოგადოება ამ პროცესში. გამოვიკვლეთ ამ საქმეებს, გამოვიძიეთ ამ საქმეებს და ყველაფერი გახდება საჯარო. ანტიკორუფციულმა კომისიამ გააგრძელა მუშაობა სენაკში. ჩვენ გვაქვს უტყვარი მასალები იმისა, რომ ბიუჯეტის ნახევრიდან ეს ადამიანები იპარავენ ფულს, აგრეთვე თავის ნათესავებს, გარკვეულ სამუშაოებს. მან არის ძალიან ბევრი მონაცემები, თქვენ შეგიძლია ამის შემდეგ გაეცნოთ ამ ყველაფერს. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ გამგებელი მაჟორიტარი დეპუტატი ავალებს, ძალებას აძლევს სოფლის წუნებულებს, რომ გამოიყვანონ ხალხი. ჩვენ ვაფრთხილებთ კატეგორიულად, რომ მსგავს პროვოკაციებს ძენ უწამოვლენ, ვინაიდან სენაკმა უნდა იცოდეს პირველ რიგში, ვინ ხარჯავს მათ ბიუჯეტს, ვინ იდევს ჯიბეში. და ეს არის მაჟორიტარი დეპუტატი პირველ რიგში, არის გამგებელი, არის ვთქვათ სხვა დაახლოებული ადამიანები ამ ოჯახთან, ამ კლანთან და სენაკის მოსახლეობა უნდა იცოდეს თავიანთი ბიუჯეტის ადგილს. საქართველოში ხატავენ ესენი ამ სურათს, უნდა დახატონ მთელი საქართველოს მასშტაბით, რომ არის რაღაც აპოკალიფსური სურათი ხატება. მე მინდა შევახსენო ყველა საქართველოს მოქალაქეებს, რომ შეადარონ ის 9 წლიანი თავიანთი მმართველობა, ჩვენ 2 წლიანი მმართველობა და სენაკის მოქალაქეებს ის ძალიან ადვილად შესაძლებელია, იმიტომ რომ ძალიან თვალნათელია 9 წლის განმავლობაში რაკეთებოდა მანამდე და ამ 2 წლის განმავლობაში რა გაკეთდა. გაცილებით მეტი გაკეთდა და უფრო მეტი, ვიდრე წლიანად 9 წლის განმავლობაში გაუკეთდა. ეს ყველა მიწის, ჩვენ მოსახლეობა მიწის და ამის ახსნა განმარტება არავის არ ჭირდება ჩვენ მოქალაქეებს. მე მინდა უბრალოდ ეს რახან ცენტრალური ტელევიზიებია ეს მიმართო ყველას, რომ ეს არის ამათი ხელწერა. დაანახონ მთელ საქართველოს, ვითომ არის რაღაც საშინელი სიტუაცია, ვითომ კორუფცია ჯამს ყველაფერს და ეს ნათელი მაგალითია. მე ჩემი თქვენ ესწრებოდით, მე მგონი მაშინ პრესკონფერენცია რო ჩაატარა ქალბატონმა ნადირაშვილმა ჩემ საპასუხო პრესკონფერენციაზე, მე კამერების წინ გადაუგზავნე მოვაწერი მომართვას ხელს, რომ გადაგზავნილიყო ეს მასალები სამართალ დამცავებისთვის და გადაცემულია სამართალ დამცავებს და სწავლობენ ამ საკითხს, ასე რომ ეს თემა ამოწურულია ამ მიმართულებით.